Camarcio pa tme ko prebo. Ძალიან ბევრი ინტერესი იყო, არ ვიცი რატო, აი ამ სქემაზე. როგორ იქსოვება? ნახოთ ახლა, რა გავაკეთოთ. მოგხსოვეთ რაღაცა რეზინა, რამდენიც გჭირდებათ. შემდეგ აუცილებლად, როცა ვიწყებთ ქსოვას, რეზინა მთავრდება, უნდა ვუმატოთ აუცილებლად, რადგან ამ სქემას მე აქვს შიგნით ნაქსოვი. ისეთი სქემა, რომ შეაქვს შიგნით ნაქსოვი, ამიტომ აუცილებლად უნდა ვუმატოთ. თქვენი გადასაწყვეტი ახლა 3 თვალის შემდეგ, 4 თვალის შემდეგ. ახლა ეს ძალიან დიდი ხნის მოქსოვილია, არც 4-5 წლის წინა ეს მოქსოვილი რაც არის და ისაც არ ვიცი რამდენ თვალზე მაქ ნაკლები, რომ ასეთი შესაბამისად გამოსულიყო, არ ვიცი. ახლა ვარაუდით ვუმატებ რაღაცა რაოდენობას. როცა მოქსოვ, პატარა უნდა აიღო ნიმუში, მოქსოვო და შეხედავ რამდენად კარგი გამოვა ის ნაქსოვი რეზინასთან, თუ ის სქემა, თუ როგორც იქნება უკეთესია. უფრო გაანალიზებთ, გაარკვევთ, შეადარებთ და შემდეგ იწყებთ უკვე ქსოვას, რომ მერე არ მოგივიდეთ ისე, რომ უი ეს რატო ასე არ გავაკეთე, რატო ისე არ გავაკეთე და უკვე მოქსოვილი გაქვთ ძალიან დიდი ნაწილი და ვეღარც დაშლას ბედა ვახერხებ ადამიანი უკვე რთულია. ამიტომ პატარა ნიმუში მოქსოვეთ ხოლმე. აი ახლა არ ვიცი, ვუმატე ყოველი 4 თვალის შემდეგ თუ 3 თუ 5, რა ვიცი და ვიწყებ ქსოვას. ხო, უბრალოდ მე ნიმუშს გაჩვენებთ ახლა, როგორ მოვქსოვოთ ეს. ახლა ეს ერთი რიგი უნდა ოქსოვო, აქ ნამატები მაქვს და შემდეგ დავიწყოთ. ზაფით სხვადასხვა ყოველთვის, რა თქმა უნდა, ყველა ხო ერთი და იგივე ზაფით არ ქსოვს, ხო? ამიტომ გააჩნია რა ზაფით ქსოვთ, ის ზაფი როგორ მოითხოვს. ახლა ეს არის სხვილი ზაფი, 5-6 ნომერ ჩხირებზე მოსაქსოვი ზაფი. ახლა მე რითიც ქსოვ? ამიტომ ნაკლები თვლები დამჭირდება იგივე ზომასთან, რაც უნდა მოქსოვო ზაფით, რომელიც იქსოვება 3 და 4 ნომერი ჩხირებით, ხო? სულ სხვადასხვა ზომა გამოვა. ამის მიხედვით იღებ რაოდენობას თვლების, ზაფი როგორია. ამის მიხედვით აანალიზებ სქემას. ამა თუ იმ ზაფზე როგორი გამოვა. ფერი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფერს. ყველას ერთი და იგივე სქემა სხვადასხვა ფერზე სულ სხვადასხვანაირად ჩანს. ესა თუ ის სქემა შეიძლება ერთ ფერზე მოქსოვო და არაფერი არ იყოს, არ მოგეწონოს და სხვა ფერზე მოქსოვო და ძალიან ლამაზი გამოჩნდეს. ან საერთოდ არ გამოჩნდეს რომელიმე ფერზე. ამიტომ ფერიც უნდა შეარჩიოთ, ძალიან უნდა მოქსოვოთ სხვადასხვა ფერზე ნიმუში და რომელზეც უფრო გამოანათებს ის სქემა და უფრო ლამაზი იქნება მოგეწონებათ, ასე ვთქვათ, თქვენი გემოვნებითა, ხო, ყველაფერი. ახლა დავიწყებ. ახლა რაღაცას ვქსოვ, ხო, დაიწყე. გადაწყვეტილი გაქვს რას ვქსოვ და სადღაც უნდა მიაკერო, ხო, ნაპირის თვალი, ნაპირის თვალია. სულ წაღმა ვქსოვთ. აი თუ დააკვირდებით ახლა სულ წაღმა, ეს გარეთა თვლებიც და ის შიგითა თვლებიც, სულ წაღმა ნაქსოვი. ორი თვალი, აი გარეთა, აი შემდეგი ორი თვალი. ორი თვალი დავტოვე.
შემდეგი ორი თვალი ავიღე, პირველ ორ თვალს შიგნიდან გადმოვიტან, შემდეგ ორ თვალს გარედან გადავიტან და ასე მოვქცევა მოთხ თვალს. ეს გადმოტანილი თვლებია. ახლა დააკვირდით. Am ორ თვალს გავცდები შიგით ამ ხრიდან, შემდეგ ორ თვალს წამოვიღებ შიგნით ამ ხრიდან. Am წინა ორ თვალს გარედან გადავატარებ და მოვქცევ ამ ოთხ თვალს წაღმა. Წაღმა, ყველას ვქცევ წაღმა. Ახლა ეს თუ გარედან მაქვს გადმოტანილი აქეთ, ამ ორ თვალს დავტოვებ, შემდეგ ორ თვალს გარედან წამოვიღებ, ამ ორ თვალს შიგნიდან გადავატარებ და ამ ოთხ თვალს ასე მოვქცევ. Რადგან დააკვირდით, ეს ორი თვალი გარედან რო გადმოვიტანე, აქედანაც გარედან უნდა გადმოვიდეს. Ai acru ertat gmohtes, ai da acordit. Ahla. Me bolo ori tvali, șignidan magus gad mot anili. Am or tval stoveb, șignidan, șemdeg or tval scamovit an, es ori tvali garedan gadavit an, da ai aseti tan mimdevrobit mogsov. Imediat ჩანს, მეგობრებო, რას ვაკეთებ. Ახლა ბოლო ორი თვალი მაქვს გარედან გადატანილი, ამიტომ ჭირდება აქედანაც გარედან გადმოტანილი. Ამ ორ თვალს გამოვცდები გარედან, შემდეგ ორ თვალს წამოვიღებ, ამ ორ თვალს შიგნიდან გავატარებ და აი ასეთი თანმიმდევრობით მოვქცევ. Ახლა დააკვირდით, ბოლო ორი თვალი მაქვს შიგნიდან გადატანილი. Ამ წინა ორ თვალს ტოვებ შემდეგ ორ თვალს, იქით შემდეგ ორ თვალს შიგნიდან წამოვიღებ. აქ დამატებითი ჩხირები და რაღაცები არ გჭირდებათ, ორი თვალია გადასატანი, ოღონდ აი ასე თითი დააყოლეთ, ეს ბევრჯერ მითქვია მე ვიდეოში, რომ არ გაგეგცეს თვლები და ასე გადმოატარე. Arsad ar tsava is, ar gჭirdeba araferi, arts damatebiti chxirebi da arts gulabkebi da araferi. Ai akhla amas aseti tanmimdevrobit movkso. Ai ase. Akhla daakvirdit. Bolo ori tvali maqs garedan gadmotanili. Aketats aseve mჭirdeba. Pirvel or tvals stoveb da garedan gadavdivar, shemdegi ori tvali tsamovigo garedan. Ai აქ დავადებთით, რომ ეს ორი თვალი არ გამექცეს და აი აქ ჩხირზე დავამაგრებ. აი ასე გადმოვატარებ და ამ თანმიმდევრობით მოვქსოვ. აი ასე. შეიძლება აი აქ ახლა ასე რომ შეხედო ნაქსოვს. Დამწყების ზევ ლაპარაკობ მე, ვინც ახლა იწყებთ ქსოვას. ვერ გაუგოთ სად რომელი უნდა მოქსოვო. ამიტომ დააკვირდით, როცა გადაგყავთ თვლები. ბოლო ორი თვალი რომელია? გარედანაა გადატანილი თუ შიგნიდან? ბოლო ორი თვალი. ახლა შიგნიდან მაქვს გადმოტანილი, ამიტომ ჭირდება ისევ შიგნიდან გადმოტანილი. წავალ შიგით ამ ხრიდან, ორ თვალს დავტოვებ, შემდეგ ორ თვალს წამოვიღებ, აი ასე თითს მივაყოლებ, აი აქ ჩხირზე დავამაგრებ ამ ორ თვალს და გადმოვიტან, არ უნდა არანაირი დახმარება ამას. Და მოვქსოვ ასეთი თანმიმდევრობით. Ახლა ხომ აქვს ბოლო ორი თვალი გარედან გადმოტანილი? Მაგრამ მე აღარ მაქვს ორი თვალი რომ გადმოვიტანო, ხო უკვე ნაპირის თვლები აქვს. Დამრჩა ოთხი თვალი. მე მინდოდა რომ ყოფილიყო ერთი თვალი. ორი თვალი. დააკვირდით.
ნაპირის თვალია და ნაპირში მე გავაკეთებ აქ მატებას. აი ასეთ მატებას. ერთი თვალი მჭირდება. Amitom am 4 თვალს ასე ვერ დავტოვებ. ახლა ეს 8 ასე მოვქსოვო, ეს 8 ასე მოვქსოვო, ეს 4 თვალი რა გამოვიდა ხო? Თლიანად ხო უნდა დავაკავო მე სქემით ეს, რასაც ვქსოვ. Ერთი თვალი უნდა დამრჩეს ნაპირის თვალი, რომ მივაკერო შემდეგ ეს თუ ზურგს ვქსოვ, თუ მკლავს ვქსოვ, თუ რასაც ვქსოვ. სადღაც ხო უნდა ჩავაკერო ხო? Tu napiria da țin jacketia da tu ase tramez cu sova trezina da condes. A, ho, s-a dat zana, canac. Ca i toalist ține tras cu sot, s-a dat cu sot, mi-a hlas chemas vachete, holod me cobr. Erti situit, erti toali ac da va mate, da ac tu care dan max moxovili ori toali gad mot anili, ci de ba isev care dan ori toali, zamoval care dan, șem de gor toal savire, აი დააკვირდით, ეს არსად არ გამიქცევა. ჩხირზე დავამაგრე ამ თითით. აი ასე წამოვიღებ და გადმოიტანაკეთ. ასეთი თანმიმდევრობით მოვქსო. აი ასე. აი და ბოლო ნაპირის თვალი. Ეს იქნება ნაპირის თვალი, რომელიც იქსოვება თავისთვის თავის ადგილას. შემოვტრიალდით. აქედან ქსოვთ უკუღმა. უკუღმა მხრიდან ქსოვთ უკუღმა. თუ მოქსოვთ ირგვლივ, ირგვლივ ამ სქემას მოქსოვთ სულ წაღმა, მეგობრებო. Ახლა რასაც მე უკუღმა ვქსოვ, თქვენ სულ წაღმა მოქსოვთ, რადგან ეს იქნება დახურული და ირგული უნდა ქსოვო. ვფიქრობ, რომ სქემას ახლა როცა ნახულობთ, შეაბრუნებთ, როცა ირგული უნდა მოქსოვოთ. მე ძირითადად ახლა ასე გაჩვენებთ სქემა, როგორი ქსოვება, რაც ცოტას მოქსოვ, რომ მალე მოვასწრო, ხო? Tu romeli me schema versia trialet da ginda ti irguli moksovot. An i video și irguli vari moksovili da ver ase gaxin la doer ksot. Mașin da mi zeret komentare pșita. Meure variat sa ți ceau zert. Moksot, naha, tu še sa trialbelia, tu še uțlebelia da, la rasu izam tro. Ari zogi schema ro, ver moksov irguli, ან ვერ მოქსოვ გახსნილად. კი არის ასეთი სქემებიც. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში შეიძლება შეატრიალო და მოქსოვ. ახლა მე ვქსოვ ამას უკუღმა, მე უკუღმა მხრიდან. აი ახლა აქ ეს სულ უკუღმა ნაქსოვ და აკვირდით. და აქედან სულ წაღმა, გარედან სულ წაღმა მოქსოვილი. როცა ირგული მოქსოვთ, სულ წაღმა მოქსოვ. Mesame riks ksov gareta tsagma mkhridan da ksov sul tsagma cheulebrivat. Mesame rigi moksovet gareta mkhridan tsagma. Meotkhe rigi vksovt ukugma mkhridan da ukugma. Tu dakhurulad moksovt irguliv tken moksovt tsagma am rigs.
Ვქსოვეთ 4 რიგი. Მივიღეთ აი ასეთი ფორმა. Ახლა რას ვაკეთებთ? დააკვირდით მეგობრებო. 2, 4, 6, 8 თვალია სქემა. Რაც შემდეგ მეორდება, მეორდება, მეორდება და სულ ერთი და იგივეს ვაკეთებთ. აი ეს 8 თვალი არის, რომელიც ამ მთლიან სქემას აჩვენებს. Ახლა ნახეთ. Ჩვენ აქ ეს ორი თვალი, რაც გარეთ გავიტანეთ და გარედან ორი თვალი შიგნით შემოვიტანეთ. აქედან გარეთ აქვს გადატანილი ორი თვალი და იქიდან შიგნით ორი თვალი გაქვს შემოტანილი. ამიტომ ეს ოთხი თვალი გაიშალა აქეთიკეთ, ის ოთხი თვალი შემოვიდა ერთად შიგნით. ისევ ეს გარეთათვლები უნდა შემოვიტანოთ შიგნით. Ასე არა. დააკვირდით, ეს ნაპირის თვალი. Მე 5 რიგს ვქსოვთ ახლა. Ეს ნაპირის თვალი ამას არ ვეხებით. Მე თუ ახლა ისევ ეს ორი თვალი წამოვიღე შიგნიდან გარეთ. აქედან ხოა შიგნიდან გადატანილი გარეთ. Თუ აქაც იგივე გავაკეთე მე, ერთმანეთზე გადაიგრიხება ეს თვლები. Აი ეს თუ გავაკეთე და ისევ შიგნი და გარეთ გადავიტანე, ნახეთ აქ სხვა რაღაც გამოვა უკვე. ასეთი გვაქვს უამრავი, უამრავი სქემა, მაგრამ არის სხვა რაღაც და არ არის ეს. ამიტომ დავაბრუნებ ამას უკან. ისევ ასე და დააკვირდით. მე რომელი თვლებიც გავიტანე გარეთ, იმ თვლებს დავაბრუნებ შიგნით. ისევ აქედა. აქედან ხო გადავიტანე გარეთ. წაღმა მხრიდან. ისევ აქედან შემოვიტან აქეთ. ორ თვალს ვტოვებ. შემდეგი ორი თვალი გამომაქვს. წინა ორი თვალი აქეთ მხარეს გარედან შიგნით შემომაქვს. ვქსოვ წაღმა. Ეს არის მეხუთე რიგი მეგობრებო. ეს ოთხი თვალი. Ახლა შემდეგს დააკვირდით. ეს ორი თვალი აქროა. შიგით ამ მხრიდან შემომიტანია აქეთ. შემდეგი ორი თვალი გარეთ გამიტანია აქედან წაღმა მხრიდან. ამიტომ გავცდები მე ამას გარეთ ამ მხრიდან. Იმ შემდეგ ორ თვალს ისევ გარედან წამოვიღებ და თავის ადგილას დავაბრუნებ. სამაგიეროდ ამ ორ თვალს ისევ შიგნიდან გადავიტან და თავის ადგილას დავაბრუნებ. რომელი გზითაც წავიღე, იმ გზით მოვიტან. და ამ თანმიმდევრობით მოვქსოვ მეგობრებო. Მივიღებ აი ასეთ სახეს. აი ეს თვლები თუ გავიტანე გარედან, ისევ ამ თვლებს შემოვიტან გარედან. Შემდეგ ვაგრძელებთ. ეს ოთხი თვალია აქეთიკით გარედან გამიტანია. ამიტომ ამ წინა ორ თვალს გავცდები შიგით ამ მხრიდან. Შემდეგ ორ თვალს წავიღებ და ამ წინა ორ თვალს გარედან გადმოვიტან შიგნით და ამ თანმიმდევრობით მოვქსოვ. Ახლა ეს ორი თვალი გარეთ გამიტანია გარეთ ამ მხრიდან. Ამიტომ გავცდი წინა ორ თვალს, ისევ გარედან გადმოვიტან შიგით მხარეს. აი ასე და თანმიმდევრობით მოვქს. შემდეგი ორი თვალი. Ხედავთ, რომ გარედან აგატანილი
ეს პირველი ორი თვალი. ამიტომ შიგიდან გავწდები, შემდეგი ორი თვალი წამოვიღე და ამათ ისევ გარეთ აგზით დავაბრუნებ უკან. სადაც იყო, ხო? აი ასე. მოვხსო ჩვეულებრივად ამ თანმიმდევრობით. წამავხსოთ გარეთ პირიდან. ახლა ეს პირველი ორი თვალი შიგნიდანაა გადმოტანილი. ამიტომ გარედან წავალ და შემდეგ ორ თვალს წამოვიღებ. ამათ ისევ შიგნითან მხრით დავაბრუნებ თავის ადგილას. არ ვიცი რამდენად გასაგებად ხსნი მეგობრებო. აი ვიღებთ ასეთ ფორმას. შემდეგ ეს ორი თვალი გარედანაა წასული, ამიტომ გავცდი შიგითა მხრიდან მე, შემდეგი ორი თვალი წამოვიღე, ამათ ისევ გარედან გავიტან, ამათ ისევ შიგნიდან გადავიტან და თავის ადგილას დავაბრუნე. აი ასე. პირველი ორი თვალი შიგითა მხრიდანაა აქ გადმოტანილი. ამიტომ შემდეგი ორი თვალი ისევ გარედან უნდა გადმოვიტანო. აი ასე. აი აქ ვგულისხმობ, მეგობრებო, აქედან. აი ასე. ეს ორი თვალი გარედანაა გადმოტანილი. ამიტომ ესენი შესაბამისად შიგნიდან, ხო, ახლა ისევ იმგზით წავიღებ ორივეს. ამათ გარედან, ამათ შიგნიდან. დავაბრუნებ და მოვხსო ჩვეულებრივად. ეს ბოლო ნაპირის თვალი. მეხუთე რიგს ვქსოთ. შემოვტრიალდით უკუღმა მხრიდან ყველა თვალს ვქსოვთ ჩვეულებრივად უკუღმა. აქ არაფერს არ ვცვლით. მეექვსე რიგს ვქსოვთ. მივიღეთ პირველი სქემის პირველი დასაწყისი ნაწილი. მეშვიდე და მერვე რიგი, მეგობრებო, მოვხსოვოთ ჩვეულებრივად. არ ვცვლით არაფერს. ეს არის წაღმა მხრიდან მეშვიდე რიგი და ვქსოვთ წაღმა. ვქსოვთ მერვე რიგს უკუღმა მხრიდან და ყველა თვალი ჩვეულებრივად იქსოვება უკუღმა. თუ თქვენ მოგსოვთ ირგვლივ, არ გექნებათ უკუღმა მოსაქსოვი.
ვიწყებთ თავიდან. Გინდა მეცხრე რიგი დაარქვით ახლა ამას, გინდა პირველი რიგი. Ახლა დააკვირდით. Გვაქვს 4 თვალი. Ეს 4 თვალი ტრიალებს ასე ერთმანეთს გადადის, გადმოდის, ხო? ამიტომ აი ეს 4 თვალი უნდა აკონტროლო, რომელია გარედან, რომელია შიგნიდან. Რომელიცაა გარედან, იქნება სულ გარედან, რომელიცაა შიგნიდან, იქნება სულ გარედან. ის 2 თვალი დააკვირდით ახლა. Ეს 2 თვალი მიდის აქ და მიდის სულ გარედან, მიდის სულ გარედან იქცევა ნებისმიერი 2 თვალი. Ყველა გარეთან და რაც შიგნითაა, ის სულ შიგნიდან იქცევა. Გარეთ არ გადმოდის. Რაც გარეთაა, ის შიგნიდან არ გადადის. Ამიტომ აი ეს სქემა ზემოდან არის და ის მეორე თვლები ქვემოდან. Ასე უნდა აკონტროლოთ აქ. Ახლა შეხედეთ. ეს გარეთან არის. Ამიტომ შემდეგ ორ თვალს ვტოვებ, შემდეგ ორ თვალს გარეთან გავდივარ. Და წინა ორი თვალი შიგნიდან გადამაქვს, რადგან ეს ორი თვალი გარედანაა გადასული და სულ გარედან უნდა ქსოვო. გადაიტანო და გადმოიტანო, სულ გარედან უნდა გადაიტანო და გადმოიტანო. აი ასე შემდეგ ამ თანმიმდევრობით მოქსოვ. Ახლა აქ დააკვირდი, ეს ხო გარედანაა გადმოსული. შიგნიდან გაცდები, შემდეგ ორ თვალს შიგნიდან წამოიღებ და ამ გარედან გადატანილ თვლებს ისევ გარეთ გადმოიტან უკან. Ისე არ გადაგრეხო არასოდეს, რომ გარეთა თვლები შიგნიდან მოხდეს გადაგრეხილი. Სულ გარედან უნდა იაროს ამ ორმა. აი ასე ახლა. Სულ. როგორც ვთქვით, ხო? Ახლა დააკვირდი. ესენი შიგნიდან აქ მოტანილი, ესენი გარეთა გადატანილი. ამიტომ ამ ორ თვალს ვტოვებ და გარეთა მხრიდან მივდივარ. Და წინა ორ თვალს შიგნიდან წავიღებ. Ამას გარედან დავაბრუნებ უკან. Შემდეგ ვაგრძელებ. Ამ ორ თვალსაც აქ მოვქსოვ და ახლა ეს გარედანაა გადმოტანილი. ამიტომ წავედი შიგნიდან შემდეგი თვლების გამოსატანად. Ამას გარედან გადმოვაცილებ აქეთ. ვქსოვას. Არ არის რთული სქემა, არ ვიცი რამდენად გასაგებად ხსნი, ადვილია მეგობრებო. Ახლა ეს გარედანაა გადატანილი და ისევ გარედან უნდა წამოვიდე. ასე გადმოვიტანო და ამიტომ გავცდები ამ ორ თვალს და მათ შიგნიდან გავიტან, მერე აქეთ, აი ასე. ეს თუ გარედანაა გადმოტანილი, შიგიდან გავცდები, რადგან ეს ისევ გარედან უნდა გადავიტანო. აი ასე. მოვქსოვ წაღმა, ყველას ვქსოვ წაღმა. ახლა შიგითა თვლები მაქვს პირველი. ესე იგი შიგიდან უნდა გადავიტანო. მე გარედან გადავალ და აი ამ ორ თვალს წამოვიღებ გარედან. Ამას გადავაცილებ შიგნიდან. Ორივე თავის გზაზე გადადის და გადმოდის. არ ცვლიან, არ მოეხება ერთმანეთს. ახლა შენ ნახე ეს, ეს ხო გარედანაა. თუ შენ შიგნიდან წაიღე ეს, გამოგივა გადაგრეხილი, რვიანებს რო ძახით. ამიტომ გარედან თუ გადასული, ისევ გარედან წამოიღე, რო აქეთ დარჩეს. Თავის გზაზე და თავის ადგილას, აი ასე. შემდეგი. პირველი ორი თვალი შიგნიდან მოსულა. ეს გარეთა, ამიტომ მე გარედან წავალ შემდეგი თვალის გადმოსატანად. Რომელი გზითაცაა გადასული იქით მხარეს, იმ გზით წადი და იქიდან დააბრუნე ისევ უკან. აი ასე. აი ასე. ესაც ნაპირის თვალი. შემოვტრიალდებით. ვქსოვთ უკუღმა.
აი მეგობრებო ჩვენი სქემა. ახლა ყოველ მესამე თვალზე უმატე მე, როცა დავიწყე რეზინას ქსოვას, რომ მორჩები და უმატებ და ამთავრებ რეზინას. ყოველ მესამე თვალზე თუ მეოთხე თვალზე უმატე. Ну, ძაფს გააჩნია რა თქმა უნდა, ყველაფერს გაითვალისწინებ. Აუცილებლად უმატე ამას, ამ სქემას შიგით მეაქვს ნაქსოვი და გამოგივა აი ასეთი. Წარმატებები კარგად ბრძანდებოდეთ.